Ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე Radio Georgian Times-ის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. Radio Georgian Times-ი FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. Შუა დღემშვიდობის საპატიო რადიო მსმენელებო და მაყურებლებო, ეთერშია Radio Georgian Times-ის სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. მე მისწამყვანი დავით ხვარდაგიანი გახლავართ და დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაეთმობა კარატეს, უფრო დაკონკრეტები დავიწყვი ქართულ კარატისტებს და ზოგადად საქართველოს კარატეს ეროვნულ ფედერაციას, მის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს, პროცესებს და არც თუ სახარბიელოს კი არა და შეიძლება ითქვას ძალიან სამწუხარო მომენტებსაც, ვინაიდან адрес გვაქვს თქვამი რომ რამდენიმე ფედერაციას და ეს რაოდენობა საკმაოდ სოლიდურია 200-ს გადასცა თუ ზუსტად ზუსტი ვიქნები შეექმნათ ფინანსური პრობლემები რის გამოც სპორტსმენები ვერ ახერხებენ სრულფასოვან მომზადებას სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებისადმი და უკვე გამგზავრებაზეც კი დიდი პრობლემები დგას და ერთი სიტყვით ეს ყველაფერი უკავშირდება ასევე კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს. რუსია საქმე და რატომ არის ეს პრობლემა შექმნილი, ეს ცალკე განხილვის და ვრცელი თემა. გარკვეულ კომენტარებს და ასე ვთქვათ პასუხებს ჯერჯერობით სამინისტრო არ იძლევა შემოიფარგლება მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტული მცირე ფრაზებით, რომელიც ისევ და ისევ ბადებს გაურკვევლობას. თუმცა ამაზე რა თქმა უნდა ჩვენს გადაცემაში ვისაუბრეთ და გვისაუბრია სხვა გადაცემებში სპორტის სხვა სახეობებთან მიმართებაში, სხვა ფედერაციებთან მიმართებაში, ყავდა კრივი, ყავდა სამბო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომლებმაც იგივე პრობლემაზე გააკეთეს აქცენტი. თუმცა პირველი ბლოკი გადაცემის მინდა ასე ვთქვათ პოზიტიურ მომენტებს დაუთმოთ და გეტყვით რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს კარატეს ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი მიხეილ მაჰარაძე და მოქმედი სპორტსმენი კარატისტი ლუკა, საკმაოდ წარმატებული მინდა გითხრათ მსოფლიოს, ევროპის, საქართველოსი და ბოლო წარმატებაზეც მექნება განხილებული ყურადღება ისრაელში მაკაბი ადის გამარჯვებული ორი ოქროს მედლის მფლობელი პირაჩის და გუნდურშის ლუკა ხვედელიანი, მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი და მოგესალმებით. და მოდი პოზიტივით დავიწყოთ თავიდან. ლუკა, მინდა მოგილოცო ეს წარმატება, ჩვენ ისე წარმატებული სპორტსმენი ხარ არაერთი ტიტულის მფლობელი, მაგრამ აი ამ რამდენიმე ხნის წინ დასრულებულ ტურნირზე მინდა დაწვრილებით კითხო, რა მასშტაბის ტურნირი იყო, რა ასე ვთქვათ წარუმატგენლობა იყო და როგორ გაიარე გზა ასე ვთქვათ გამარჯვებამდე. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და მოწვევისთვის. მაკაბიადა ჩატარდა ისრაელში, სადაც იღებდა ძალიან ბევრი ქვეყანა მონაწილეობას. ძალიან პრესტიჟული შეჯიბრი არის. გახსნის ცერემონიაზე ესწრებოდა 30,000 ადამიანი. ასევე ამერიკის პრეზიდენტი ჯო ბაიდენი, ისრაელის პრეზიდენტიც და სამთავრობო პირები. საკმაოდ წარმოდგენლობითი და ისეთი პოპულარული შეჯიბრი არის და დიახ. რაც შეეხება ჩემ გამოსვლას, მომიწია 6 ბრძოლა, 6-ივე დაამთავრე წარმატებით. გამოყოფთი სამ სპორტსმენს, რომლებიც არიან ერთი უკრაინიდან, რომელიც არის უკრაინის ჩემპიონი, ასევე მრავალგზის გამარჯვებული საერთაშორისო ჩემპიონატების და ორი ისრაელი, რომლებიც ძალიან მაგარი ბიჭები არიან, მართლა ძალიან მაგარი სპორტსმენები. ერთ-ერთი არის ევროპის ბრინჯაოს მედალოსანი, რომელთანაც მომწია ფინალური ორთაბრძოლა, საკმაოდ რთული შეხვედრა იყო. 2-0 მიგებდა და საბოლოო ჯამში 4-2 დაამთავრა. ალბათ ნელი ხომ ებრაელმა ყურებლების თვალწინ მისივე ასე ვთქვათ ქვეყნის წარმომადგენელთან გამარჯვება. კი, რა თქმა უნდა, უნდა ებრძოლა. გარდაჭერა დიდი ექნებოდა, რა თქმა უნდა. უნდა ებრძოლა არა მარტო სპორტსმენს, არამედ კი ბატონო, რა თქმა უნდა, ყურებელსაც და დიდი წნეხია ასე ვთქვათ. კი, კი. თავის ქვეყანაში უფრო კომფორტულად არის. და რამდენად ვიცი, შემდეგ უკვე გუნდურშიც გამოხვედი, ოღონდ არა საქართველოს სახელით. კი, გუნდურში შემომთავაზეს, საფრანგეთის ერთ-ერთი ნაკრების წევრი არის. თუ გუნდი არ ყავსო, შეგიძლია ჩვენთან დაემატო და რა თქმა უნდა დამთახთი, იმიტომ რომ მე მხოლოდ ერთი ვიყავი წარმომადგენელი მოგეხსენებათ და არ ყავდა ჩვენ გუნდი. და გუნდურშიც წარმატებით ვიასპარეზით რა. ძალიან კარგი, კიდევ ერთხელ გილოცავ და მინდა მიშა შენ ხოვო კომენტარი გაუკეთო ამ შეჯიბრებას ზოგადად და რომ იცოდეს გულშემატკივარმა აი რაზე არის საუბარი. კი ვახსენე მე რომ ლუკა ისედაც წარმატებული სპორტსმენი და არაერთი ტიტულის მფლობელია, თუმცა ეს ბოლო შეჯიბრება და პლუს ამასთან დაკავშირებული პრობლემებიც, რატომ იყო ლუკა მარტო თქვა, არ იყო გუნდი, არ იყო სხვა წარმომადგენლები ხომ და აი ამაზეც რომ ვისაუბროთ.
კი ბატონო, ბატონო დავით, მოკლედ მაკაბიადა არის სერიოზული სპორტული ივენთი, ანუ ითვლება ებრაელთა ოლიმპიადად და ესე ვთქვათ, ეს 21-ე მაკაბიადა იყო რიგით, 55-მა ქვეყანამ მიიღო მონაწილეობა, საკმაოდ წარმომადგენლობითი ფორუმი, 10,000 სპორტსმენი მონაწილეობდა სხვადასხვა ოლიმპიურ სახეობებში, ეს იგივე ოლიმპიადა, ანუ ებრაელი სპორტსმენების, ესე ვთქვათ, მონაწილეობით. ამ შემთხვევაში შეიძლება კითხოს დაიბადოს ლუკა ხვედელიანი, როგორ მოხვდა თქვათ ამ იმაზე. იმიტომ რომ ლუკას სანაცვლოში შეურეული ნაცვლავი, ანუ ბებიის მხრიდან არის, ესე ვთქვათ, ებრაელი. და ესე ვთქვათ, ამას აქცევენ ყურადღებას ისინი და ანუ ესე ვთქვათ, ითვლება რომ შეიძლება მაკაბიადაზე გასვლა. ცოტა შორიდან დავიწყებ ამ შეჯიბზე, ჩვენ მოხდით უკვე კაიხანია გამოდივართ ბატონ ჯამლეთ ხუხაშვილის ხელმძღვანელობით. პირველ რიგში მას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ამ აღნიშნულ ასპარეზობაზე, იგივე ლუკას წარდგენითაც, იმიტომ რომ ბატონ ჯამლეთის ესე ვთქვათ უდიდესი ღვაწლია ჩვენი სპორტსმენების გამგზავრება და საერთოდ ყველა მაკაბიადაზე ბატონ ჯამლეთი იყო უშუალო ამისი სულის შემდგმელი და ლუკამ გააგრძელა ეს ესტაფეტა, იმიტომ რომ ჩვენი პირველი წარმატებები, ერთ-ერთი ჩვენი სპორტსმენია ხა მოღვაწეობს ისრაელში, მამუკა თეთრაშვილი, რომელმაც პირველი მაკაბიადის გამარჯვება მას მან მოუტანა საქართველოს და ეხა იქ უკვე მუშაობს, მოღვაწეობს, ასეთ პროფესიულ მოღვაწეობას ეწევა. Ну, რაც შეეხება ის, რომ ერთი სპორტსმენი რა წარმდგეთ, პირველ რიგში რომ ფინანსური სიდუხჭირის გამო, ანუ არ გამოვიდა ის, რომ თქვათ, გუნდის თლიანი და არა და იგეგმებოდა საკმაოდ ესეთი შედარებით დიდი გუნდის ხუთი კაცის შემადგენლობით, მე კიდე შემცირდა, შემცირდა და ბოლოს მხოლოდ ერთი კაცის გაგზავნის საშუალება მოგვეცა და კიდევ კაირო ეს ალბათ კერძო და ფინანსური ხო დიახო ანუ ეს მაინც მაკაბია და ესე ვთქვათ არ შედის ოლიმპიურ კომიტეტის პროგრამაში ანუ ესე ვთქვათ კი ბატონო დიდი საკმაოდ მაღალი რანგის შეჯიბრია მაგრამ ოფიციალურ დაფინანსებაში სამწუხაროდ ის ვერ ხვდება ამიტომ აქედან გამომდინარე კერძო დაფინანსებით მოხდა ეს და კერძო დახმარებით, იგივე ჯაბატონ ჯამლეთის დახმარებით და კერძო პირების. შევძელით მხოლოდ ერთი სპორტსმენის მივლინება და ლუკას სასახელოდ უნდა ითქვას, რომ როდესაც ახლა მიდიხარ ხუთი კაცი მაინც მორალურად კიდე სპიჭებიც გვერდს გიმაგრებენ და რა თქმა უნდა უფრო იულიც არის, სადღაც ბრძოლაც და გუნდურშიც გასვლას, მაგრამ აქ როცა მარტო ხარ და უკვე წურთნელად ჩვენი მეგობარი ადგილზე ჩვენ მეგობარი და ამ წვნელიც ვერ გამოყვა ხო? დიახ, ანუ იქ დაგხვდა ჩვენ გაბი მიხაელი, რომელიც საქართველოში დაბადებული პიროვნებაა. ჩვენ ფედერაციასთან მეგობრობს, არაერთხელ ჩამოდის საქართველოში და რა თქმა უნდა, მან აიღო ეს პასუხისგებლობა, მასაც უდიდეს მადლობას უხდი. ესე თუ ლუკას ბოლომდე ესე თქვა უპატრონა როგორც მწურთნელმა და ნუ ლუკამ არ დააყოვნა და პირად შეჯიბშიც და გუნდურშიც ოქროს მედლები აიღო სვათაშვილის მის მედალით ალბათ შეიძლება ვაჩვენოთ დიახ ბატონო აი უნდა ითქვას რომ აი ნაპოვარი ისრაელში საკმაოდ დიდი ესეთი ეს აქვს ამ ყოველა ოქროს როგორც ისეთ იგივე ოლიმპიადაზე სპორტიც გარკვეულწილად პოლიტიკაა იმიტომ რომ ეს არის პრესტიჟი ქვეყნის და ლუკა ხვედელიანის წარმოდებით ჩვენ გავასწარეთ ძალიან სერიოზულ ქვეყნებს მაკაბიადაზე და მესამე ადგილზე გავედით საერთო ჩემპიონატში ერთი სპორტსმენის ხარჯზე ეს არის ბედის ირონია დავარქვა თუ რა ვიცი ტრაგიკომედია ხო თანღიმილის მომგვრელია თან გულდასაწყვეტია არც კარგია მაგრამ გულდასაწყვეტია რომ იქ თქვა სხვა სპორტსმენებიც არ იყვნენ ეს რაც ესე თქვა აი მოკლე ესე თქვა ჩართვა რაც შეიძლება პირადად ლუკაზე მინდა თქვა რომ ის რვაგზის გამარჯვებულია საქართველოს ჩემპიონატის არაერთხელ სხვადასხვა ასაკებში და უკვე თვარწები ორგზის უფროსებში. არაერთი საერთაშორისო ასპარეზობა აქვს ტრადიციულ კარატეში მოგებული აქვს შოტოკანის ევროპის და მსოფლიოს ასპარეზობა, ვადურ კარატეშიც იგივე აქვს მოპოვებული და სხვადასხვა ძალიან ცოტა და აგვაკლდა ჩვენ ახალგაზრდული ოლიმპიადა ტარდებოდა რიო-დე-ჟანეიროში ლუკა იღებდა მონაწილეობას შესარჩევ ასპარეზობაში ხორვატიაში მხოლოდ პირველ ადგილოსანი გადიოდა იმ ხორვატიის ესე ვთქვათ ასპარეზობიდან ანუ ყველა კონტინენტზე იყო ეს შესარჩევები და კოტები დიახ და სამწუხაროდ ფინალი წავაგეთ თვარსები ინგლისელთან იაპონიასთან იაპონელთან მოვიგეთ
Moglet a es arada is isits faktiot istoriul fakti ikneoda, magram mains seriozuli rezultati achvena am sportsmenma da chans is rom aris mzardi perspektivuli da sakmeod imedis momsemi, anu momovali varsklovi gvezdeba pirdapir vitqe. Kibatono, kibatono da Luka minda akve tema gavagdelo cheni gamosulebisa. Ai im pirobebshi, rodesats problema vaxsenit, khom ari garkveuli sirtulebi da finansebastan dakavshirebit. Randinata aduilia, antnilia, tocmai moem zado, șecrebe, bisgareșe, hom, am asta tot da finanțeva, dar atunci când am dat, cine va plus, este un curtenelobar, odesat, gardihar, s-ar rog, indați că e tot da finanțeva, ticos, hom, mi tu metes. Am și într-o ascendă, iubim, swagarat este birogur, ranairat, aherhept, pormișenar, ciunevas, da, condiții, și opnați, tocmai, iubim, tunda ci da pirologi. Da, m-am dat, hoșet, ca bisgareșe, țangulia, țangulia, tidișe de ghizade, bartulia, magram, asta s-o aherhept, i se ucuenit. Tocmai bine dachmarebit. Ertobli obit, vardișeps va herhept asfalt. Șecreba, ucoe, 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 Tam hod, erchegibze, or namkop. Erchegibri, tu ai metormet, iad gulze, magram, magismele, ide chatar, da, odhishegibri. Da, ercertgan, vermi, vrem. Anu, kulep, so erebulo, prom, si sa vam mislim. Arda, perspectiva, si didi, ho șansa, da, didi, ak ide șansa, sirom, ohte, to prova sportsmeni, midis. Da, ძალიან გულდა საჭმეტია, რა თქმა უნდა. Არა მარტო მე, არამედ კიდე სხვა სპორტსმენებიც არიან ასეთ სიტუაციაში. კი ბატონო, კი ბატონო. მიშა, შენთან მექნება ისევე, აი ამ პრობლემის წინაშე დგას ხომ ეროვნული ფედერაცია და სპორტსმენები, რა თქმა უნდა. Tu ესე გაგრძელდა, ნუ არ ვიცი, ხა თქვენ უფრო გაქვთ ინფორმაცია რა ხდება ამ მიმართულებით და როგორ ხდება. Ai, mereu picior, mșenul, motivația, hoar, dauar de bat, sportsmen, nefs, ragas, naira, troma, ai ara, gasula, ara, iscecreba, tanunda, ai ochamok, ide buli, erzo, tanhev, zehom, sponsori, mitumete, sakartoci, zalienz, nelia, muidzio, hom, aram, hot, arate și aram, sportis, titkmi, scuela, saheu, bași, e problema, arom, business, inak, lebat, interes de bahom, ai sportis, saheu, da, aru, tu arbit, sira, arași, ak, problema, daud, gengurcim, da, tunda, zarmat, elu, cartu, sport. Ai am fost șenii gadmo sa hei dan ra pere bimo chance a se tocat perspectiva și momza de bistu asa de se tunda si sota mașin șori dan es marto ce în federație problema are is rugor chance ucoi gamoș ta ragaz garkoeuli probleme bi sva federație ta nas anu erti da ahlobit 20 federație asa dat Chance room, sportul sa ministrus, șeckotele, ca ta finanțeva, da, se tocmai ar finanțeva, federația bida, sfata juris, samponi federația bida, ce-am tot sardavit, ce-am gram, nu, se te birom levit, fundați cușin da cușinții, nu cu europizăm sopliu, periolobis, medalebi, ce-am uitanes. Mă uitam la toru, albat, realist complexuri probleme, am tom rom, armida e haravat, ima și gada, uite, se tocmai taxna, ima și magram, mai în salbat și se bamisma, realist structure, ma, ghive, una gada, hedon am. Tavis management, kibatono, federație, bits, zatarian, tavis management, ești solon, arare problema, sada și s-a sluli, atcua da cuenți. Igi ochiul federației și cum e de se ha, albat ucoe colastui snobilero, ragaț samza disia ucoe didihan ia gaici imam arceu nebis periodis, imitorul ochiul federației prezidenti gada dga, rigi mizeze bizgamo, se tocat, obiectorul mizeze bizgamo, da, amitomas me miceus, prezidentis mă volebi și însulebis puncte, se tocat, amiti, e sa obiectul ce-mi tauze, da, una e tocat rom. Titon și da structurul la federație, ar ce am oștigula, pirichit, vit cu rom. Tot tema zgada uhuie, mă gram, vit cu rom, cuen, ma federație, și zlori, seriozul turnul este chatar reba, arti od filisi scram, prize, ano, este chatar da gaza puze, seriozul organizația UNTX, sportul este lobby, romelic, romelic, tan nașim se obitați, sa tutmeti, tutexmeti, cu ecana, monacele, odat filisi.
საストმრო ჰუალინგში ჩატარდა ეს შეჯიბრი, საკმაოდ მაღალ დონეზე და მეორე შეჯიბრი არის ბათუმის ტრადიციული ოფენ ბათუმი, რომელშიც ასევე საერთაშორისო შეჯიბრი. რა შეეხება ახლა საერთაშორისო ასპარეზობებზე მონაწილეობას და ნაკრების მზადებას, რა თქმა უნდა, ამას სხვა რესურსი სჭირდება და ამას სჭირდება უკვე კომპლექსურად სახელმწიფოსთან მუშაობა, რაც თვითონ სახელმწიფოებმა უნდა ალბათ კეთილი ნება გამოხატოს, იმიტომ რომ მithumetes განსაკუთრებით როცა ეროვნულ ნაკრებზე ხო საუბარია. თუ კი რამე პრობლემაა თქვა ფედერაციაში, კი ბატონო, მზად არის ყველა ფედერაცია, მათ შორის ჩვენც რო და ჩვენ პირიქით ამ კონსულტაციებში ვართ კიდევაც და იქ წესდების შეცვლა იქნება თუ რაღაცა, ალბათ რა თქმა უნდა, ყველაფერი სამართლებრივად უნდა იყოს სწორად. Magram, ეს დრო რომელიც სპორტსმენზე მუშაობს, ანუ უკვე თქვათ მეცხრე თვე არის, ხო, და როდესაც შეიძლება არაფინანსებს. ანუ 9 თვე შეჩერებულია, ხო? კი ბატონო, როდესაც არაფინანსებს საერთოდ ფედერაციას და რადიკალურად ხაზია გადასული, ერთია თქვათ მენეჯმენტური საკითხი, კი ბატონო, მაგრამ არ უნდა დაიჭაგროს სპორტული მოღვაწე, ეს არის მწვრთნელი და სპორტსმენი რა. შენ აი ეს თემა არის მოსაფიქრებელი კომპლექსურად. ეს ეხება სპორტის სამინისტროსაც. სხვათაშორის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბატონ ლერი ხაბელოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ოლიმპიური კომიტეტი ძალიან სერიოზულ თანაშემწეობას გვიწევს, კინა თქვათ მორალურად, ფიზიკურად, ყველანაირად, იმიტომ რომ ოლიმპიურ კომიტეტში ნამდვილად პროფესიონალი ხალხი მუშაობს, აი რასაც ქვია ძირძველი სპორტსმენები თავისი მენტალობითაც და რა თქმა უნდა სტრუქტურულადაც და აი ეს მისაბაძი ხალხია. ანუ უნდა მოხდეს კომპლექსური რაღაც ხედვა, შეხვედრა ფედერაციებთან და არა თქვა ჩაკეტილი რაღაც ბარიერის მომენტი და არ მოსმენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სათქმელი აქვს ყველა ფედერაციას. არ არის კაი მენეჯერობა ის, რომ სადღაც რაღაც სფეროში წარმატებული ხარ და უცბად მოხვალ სპორტში და აქაც წარმატებული იქნები. ვარიანტი არ არსებობს, იმიტომ რომ ჯერ ერთი თუ არ გესმის ეს სფერო სპეციფიკა სხვა და ასე შემდეგ. მენეჯერობა ძალიან ზოგადია, არ შეიძლება რაღაცაში იყო კარგი და მეორეშიც უცბად კარგი იყო, იმიტომ რომ სპორტი არის ცოცხალი დუღილის პროცესი რა. როგორც სპორტსმენის უნდა გესმოდეს მწვრთნელის, უნდა სუნთქავდე ამით და უნდა გესმოდეს ნებისმიერი ნიუანსი, რაც შეეხება თუნდაც მის ყოველდღიურობას. აი იგივე ამ შემთხვევაში იგივე ლუკას ეხება ეს, თუ ჩვენ ძალიან ბევრი ახალგაზრდა პერსპექტიული სპორტსმენი ყავს და აქაც პრობლემაა, იმიტომ რომ არ შეიძლება სამინისტრო გახდეს რაღაცა მხარე და თქვა და ამოიჩიოს ვიღაცა ადამიანი და მithumetes სადამსჯელო ორგანიზაცია, ახლა არ მომერიდება ამ სიტუაციაზე, არც ეს უნდა იყოს. ისე ვიზახი ჩვენ მზათავართ. მზათავართ ყველანაირად, ღია ჩვენი ფედერაცია, იმასაც ვიზახი, რომ რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემა დაგროვდა წლების მანძილზე, ამაში შეიძლება ფედერაციის მომენტიც არის, მაგრამ ისე ვიზახი, რომ მე მახსოვს ბატონი კახიასათიანი იყო მაშინ მინისტრი, აი მარტივ მაგალითს ვიტყვი, იქიდან მოყოლებული ვარ ამ სფეროში როგორც ერთ-ერთი ხელმძღვანელი, მანამდე თქვა რაღაც როგორც სპორტსმენს ესე მიწევდა და არ დამავიწყდება ის, რომ 6-4 დღეში გვარდებოდა სპორტული დელეგაციის გაშვება. ეს იმ პირობებში, როდესაც არა კომპიუტერი, არანაირი თქვა რაღაც თქვა სხვაგვარი სიტუაცია იყო საერთოდ. დიახ, არანაირი ინტერნეტის თქვა დახმარება და იგივე თქვა ის სტაფი რაც იყო, იყო რაღაც 15 კაცი სულ და ნუ დანარჩენ კი ბატონ დახوار პერსონალი. ეხლა არის უზარმაზარი სტაფი, რა ვიცი, ყველანაირი შესაძლებლობები და უზარმაზარი პრობლემები. კი ბატონო, და ესე ვთქვა, უზარმაზარი ბიუროკრატია. ესე იგი წერილი როცა შედის დაფინანსებაზე, ნუ ეს მეორე ხება რაღაც დიდი ჭაობი. კი ბატონო, მიშა გავაგრძელოთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ თემაზე საუბარი ხლა მცირე სარეკლამო პაუზა გვექნება და დაგვილოდით პაციემულო რადიოსენგო და მაყურებლო და ძალიან მალე დაურუნდებით კვლავ მე პირდაპირ ეთერში დროებით. ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში პაციონურ რადიო მსვენელებო და მაყურებლებო. მე შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ და უყურებთ რადიო ჯორჯიან ტაიმსის სპორტულ ток-შოუს დამატებით დროს და ჩვენ დღეს საუბრობთ კარატეზე, ყოველ შემთხვევაში იმ პრობლემებზე და პოზიტივზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაც ვითარდება დღეს საქართველოს
ეროვნული კარატეს ფედერაციის ირგვლივ ყავს წარმატებული სპორტსმენი სტუდიაში, რომელსაც სულ ცოტა ხნის წინ ჰქონდა ასე ვთქვათ დიდი წარმატება ისრაელის გამართულ ტურნირზე მაკაბიადაზე და ასევე ჩვენთან სტუმრად არის საქართველოს კარატეს ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი მიხეილ მახარაძე, ხოლო კარატისტი ლუკა ხვედელიანი. და ახლა ისევ ლუკასთან გადავალ, ჩვენ პრობლემებთან ერთად ასევე პოზიტივზე ვსაუბრობთ თავიდან ყოველ შემთხვევაში ასე დავიწყეთ, თუმცა უფრო მეტი სასაუბრო ახლა უფრო ძალიანაც არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ ნეგატივზეა სამწუხაროდ. იქიდან გამომდინარე რა ვითარება შეიქმნა არა მხოლოდ კარატის ფედერაციის, არამედ ძალიან ბევრი სპორტული ფედერაციის ირგვლივ სპორტის სხვადასხვა სახეობების მხედველობაში, ასე ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურის მხრიდან. ძალიან გულდასაწყვეტია ხელშეწყობის მაგივრად გამოდის რაღაცნაირად ველოსიპედის ბორბლებში ჯოხის გაყრა, რაც პირველ რიგში დაფინანსებას უკავშირდება. თუმცა ამ თემას, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდე შევიხებით და განვავრცობთ. მინდა უკვე ახლა შენ კითხო, რამდენად ვიცი, ძალიან მალე წინ არის დიდი სპორტული ფორუმი, ხო, თურქეთში უნდა ჩატარდეს, როგორც ვიცი, და აი ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, საინტერესოა შენი მომზადების საკითხიც და ასევე არ ვიცი როგორ გადრანაირად მოხდება გუნდის გამგზავრება, ჯერჯერობით ესეც ბუნდოვანი საკითხი არის, თუმცა რომ აუცილებელია იქ მონაწილეობის მიღება, ეს ორჯერ ორი ოთხი ვით არის და აი რა მოლოდინები გაქვს და რამდენად თქვა არის იმის განწყობა, რომ ამ ტურნირის მოემზადო, როცა იცი რომ ესეთ პრობლემები დგას ზურგს უკან. ესე იგი, ოქტომბერში ტარდება თურქეთში მსოფლიო ჩემპიონატი ახალგაზრდებს შორის 21 წლამდე. პირადად ჩემთვის ეს არის ბოლშეჯიბრი 21 წლამდე, 20 წლის ვარ, ნუ მაქსიმუმ სენიორებში გადავდი, მაქსიმუმ ფორმა მიჭირავს ჩემი შესაძლებლობების, ესე ვთქვათ რა. მომზადებას რაც შეეხება, ნუ ტრენერებთან ერთად დახმარებით და ჩვენ ბიჭების ახლა გვერდში დგომით, ერთად ვახერხებთ ვარჯიშებს. ფსიქოლოგიურად არ მოქმედებს, ფსიქოლოგიურად რა თქმა უნდა ზართული ჯერ ისიც არ ვიცით, 100% წავალთ არ იქნება და ფინანსება იქნება, იქნება და ფინანსება. თუ როცა ვხედავთ რომ გვერდში არ გვიდგანან, რა თქმა უნდა ზართულია. გულდასაწყვეტია რა თქმა უნდა და ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ ვარჯიშებს. იმედი მაქვს რომ თუ სახელმწიფო სტრუქტურა არა, გამოჩნდება ან კეთილინების ადამიანები, რა ვიცი, იმედია, რომლებიც მართლაც ამ დიდ ფორუმს არ გამოატოვებინებენ ქართულ კარატისტებს, მიშა შენ საინტერესო აი ამ მიმართულებით რა მუშაობას ეწევა თუნდაც ფედერაცია. პირველ რიგში ისევ ამას დაუკავშირებ ალბათ ფედერაციაში მიმდინარე მოვლენებს, ვინაიდან გაიჭიმა ესე ვთქვათ არჩევნების პერიოდმა და საარჩევნო სიტუაციამ, ანუ ამას რაღაც გარკვეული სუბიექტური და ობიექტური მიზეზები თანახლავს. უნდა ვთქვა რომ ესე იგი ამ სიტუაციაში ფედერაციაში არის ორი ძირითადი გუნდი, რომლებიც იღებენ მონაწილეობას და საარჩევნო პროცესში დიახ, ერთ-ერთს ხელმძღვანელობს ბატონი მამუკა ყურაშვილი, ვიცე-პრეზიდენტი, და მეორეს ასევე ბატონი თემურ გიგნაძე, ვიცე-პრეზიდენტი. მე პირდაპირ ვიტყვი, პიროვნულად რა თქმა უნდა ორივე ღირსეული კანდიდატია, პროფესიონალები არიან. აქ ლაპარაკი რაღაც ხედვებზე, რა თქმა უნდა, ანუ და იგივე განვითარების ხედვებზე, პროგრამებზე, მაგრამ მადლობა ისევე ამ ეთერის საშუალებით მინდა მოუწოდო იგივე ორივე გუნს, რომ მაინც იმედი მაქვს, რომ რაღაც ცალ-ცალკე განვითარება რაღაცის ამ ეტაპზე არასწორად მიმაჩნია. ალბათ ჯობია, რომ მოხდეს რაღაცა კონსენსუსი, ეს ყველაზე კაი ვარიანტია. შეთანხმება, დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველაფერში დადებითი მარცვალი ჩანს და პირველ რიგში იმიტომ, რომ აი ლუკას თამადობი და იგივე ყველა სპორტსმენის მომავალის, თქვათ, კარგი გაგებით განვითარებით, იმიტომ რომ ყველა მხარეს კლუბია, ყველა მხარეს სპორტსმენია და ეს არის საერთო თემა საქართველოს პატარა ქვეყანაა და ჯობია, რომ ეს კონსენსუსი მაქსიმალურად მალე მოხდეს, იგივე ფედერაციის ჩემი ჩართულობით იქნება თუ სხვა კიდე ხალხის ჩართულობით, იმიტომ რომ ჩვენი მისია წარმოადგინოთ ღირსეული გუნდი ამ იგივე მსოფლიო ჩემპიონატზე ახალგაზრდებს შორის და ჩვენ პოტენციალი ძალიან სეროზული გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა დაფინანსება არ იყო ამ პერიოდამდე. აკაც იმედს გამოხატავ, რომ სამინისტრო ალბათ რაღაც კეთილნებას გამოხატავს და რაღაც დადებით კიდე როლს შეიტანს ჩვენ ამ ივენზე წარსადგენად გუნდის და იმედს ვიტოვებ, რომ ყოველ შემთხვევაში რაღაცა დადებითი ძვრები იქნება, რაღაც გარკვეული ამის ნიშნები ჩანს.
Am ies moțodeba, ce am igi, am origundi smimatrom, sportsmenebs, pirikit, mweperot, se tu cat, auto, sakartvelos, imitrom, ma tu cu beuri, ce imuta, o zebe, da, ai igi, Lucas, cu ce imuta, o zebe, bia, care ar tic, ni dani, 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 igi, Israel, ma șeta, o zebe, ik, swabicep, sa se igi, Lucas, sa se igi, da. Ce atunci, tro, es tema roga, aici, imo se hat, cu adigi, am etmanici, ragas, carpoi, ogam, cu evisco, arăvi narmo igi, psamiti, pirikit, ce ni sportsmene bi dat, o ben cu ei, anas, da, scoapeni, sahelit, una gama, uiden, igi, ce ni moci da, visari, o să mergi, legi, serbeti, sahelit, ocros metele bi muak, stan, sudi varianti, aho, egi, ti sportsmene bi aruna ga ușa, ce ni da, aia mi si medimak, ce ni, ocros federații, igi, hemzone leptan, igi, sam ministru stanru, raga se te sconsolidează. Raga se unda mohde, smart lai se sahituali ce hedon, ar se bui tare, bas, elam, hare, maravici, dar raga se gante, sa se tocat ganzi, whisky, ara, pirikit, ce hedon, da, gada, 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 Am iubit getro, răgaz n-a trecut nici sportsmen ebi, din gândul din ori trecut nici gundul din gândul din ori. Iste un vizaj sportiv politica, da, cu elaze cărgi, spero erterti, ro, trecut nici cu ei gândit să arăt gînodă sau vizită barati, co, schiac cu ei neptan, ro, hart civiluri cu ei gînis, soplius erterti națiile seriozul da. Amitom, carate și istarmate pe birat, cu conda, pe ericit unda, au iubit gândul din ori sute sare. Ase unda iqos sportis nebismier saheobashi rame tu is rodesats shens kveqanas dit sportul forumebze tsaradgens sportsmeni da tan tsarmatebulat tsaradgens no amaze ar vici didi emotsia da didi siharulis mongureli zaan chota rame meguleba am kveqnat martlats ai mtlianat ro aigo kveqanar da mosakhleoba da ravic kartvelebi da qela visats guli shestkiva da martla akhareps chveni kveqnis tsarmatebas nebismier sferoshi luka modi ai rakhan am armatele aparacopte, ce în drogor sponsor, s-a dat cum da, armii de aici, cu aze uare, scenarii, ganui hilorat, s-a cu aze, Mihail, ma, cu aze, cu aze, cu aze, s-a hel gamus, aze, ma, gram, ce în drogor sportsmen, s-a drogor caratist, mizani, o să ne vadă surile virare, ai uahlo este, da, și în drum, asta că ce o reu perspectiva și. Ramiz ne-a zis, aha. Rat cum am da. Olimpiul și olimpiul campionul bara. Arciorzari olimpiada. Olimpiul ciclu și iar karate. Orientul zăruași, didi șansi iar om, mi-ți mi-i vom uneți pe obada. Pirul este tot mizani, ce mi e saris. Nu m-am de rat cum am da, Europa am soplio. Turnurile cu actor, rat cum am da, mogiba am cola pristra. Pirul și olimpiada, ce mi-o ți-o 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 იქ ზოგადად ძალიან სერიოზულად უყურებინ ამ თემას. იქ ზოგადად ქუჩაშიც რო დავდიოდი, ზოგი მცნობდა. კი, შენის არ ხარ, მაკაბია და რო მოიგე რაღაცა და ძალიან ბედნიერებაა რა თქმა უნდა ეს გრძნობა და რა შეიძლება გადასვლას იქ შემომთავაზა რამოდენიმე მწყობა. მე ჩავერთვები ბევრი კლუბი საქართველოში უკვე ურეკას ლუკას და ამ სემინარებზე ეს ცოტა ხა მოგზალებული ადამიანია და ასე ვთქვათ და უკვე ეკითხებიან შეიძლება როგორ ვარჯიშო ესა ძალიან კარგი მასტერ კლასია შეხსნასი კი ბატონო ასე რომ ეგეთი რაღაც მისასალმებელია კი ბატონო რა თქმა უნდა არც განვიხილავ მაგას რომ სადმე გადავიდე რა ჯერჯერობით იმიტომ რაღაც იმედები მაქვს ძალიან კარგი ძალიან კარგი და ეს იმედები რეალურად რეალურად უნდა იყოს მაქსიმალურად გავიჭიროთ საქართველოს გამო მაგრამ სვარი არსებობს. ხო, ნუ თან მით უმეტეს ხარ. შეიძლება თუ ვერ წავედი და ვერ დავდე შედეგი აზრი არ არის. კი ბატონო, თან სპორტსმენის კარიერა ხო მუდმივი და ხანგრძლივი არ არის, რაღაც გარკვეული პერიოდი როცა აქტიური და ასე თქვა პროდუქტიული არის და ის პერიოდი სპორტსმენა თუ დაკარგა, ჩათვალე დაკარგულია ყველაფერი პრაქტიკულად და ამიტომ ამ შემთხვევაში არ გაემტყუნებათ ხოლმე სპორტსმენებს, როდესაც მიდიან და იციან რომ თავიანთ შესაძლებლობები შეუძლიათ გამოავლინონ, მაგრამ ჩვენ გწდება გული ხო, რატომ ისთვის, რატომ არ შეუძლია ხელი. საქართველოს სახელით არ ხდება. რატომ არ მოხდა ესე და უამრავი კითხვები ჩნდება. ყველაზე დიდი ბედნიერება პირადად ჩემთვის 50 ქვეყანა რო არის და შენი ჰიმნი რო ჟღერს და 50 ქვეყანა ფეხზე რო დგება. წარმოიდგენია სპორტსმენი როგორ დღეშე როცა ჩვენ ეკრანებთან ვარ და ემოციისგან არ ვთ გადავსებულები ვარ და გვაჟროლებს და რავი ხტუნა ვარ და ყვირვარ და მთელი ამბები ახოლმე რა თქმა უნდა. დიდი სიხარულე.
მინდა ასევე აი პოზიტივისკენ წავიდეთ ჩვენ რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა რომ ხა ფედერაციას ამხრივ პრობლემები აქვს ფინანსები მაგრამ რა თქმა უნდა ხელოვანში რა თქმა უნდა იქნება გეგმა ხო სად რა როდის რისთვის რისკენ მიისწრაფით და რა არის მთავარი მიზანი და აი შენგანაც საინტერესო იქნება მეტად მაგას საუბარი ნუ ახლა ლუკამ უკვე გააჟღერა ეს არის უახლოესი გეგმა ახალგაზრდა ახალგაზრდებს შორის სოფლიო ჩემპიონატი რა თქმა უნდა მაგრამ მომავალ წელს არის ევროპის თამაშები ისევ იმედს გამოვთქვა რომ ჩვენ ფედერაციაში მოხდება გადახედვა ჩვენი მენეჯმენტის მე ვამბობ ამ საარჩევნო იგივე გუნდებს გულისხმობ და რაღაც ერთიანი ძალისხმევით უნდა მოემზადოთ აუცილებლად ამ ევროპის თამაშებისთვის იმიტომ რომ ამჟამად ერთი კანდიდატი ჩვენი მოხვედრილია ბატონ იგივე ამ პოლონეთის ასპარეზობაზე თვალწინები როსლავში აღარ მახსოვს ქალაქი პოლონეთში ტარდება ეს არის გოგიტა არქანია ჩვენი ტიტულოვანი სპორტსმენი ეხა გოგიტას ტრავმა აქვს სამწუხაროდ ფეხის იმედია რომ ყველაფერი დასრულდება დადებითად და ჩადგება მსხვილში იმიტომ რომ მაინც ასაკიდან გამომდინარე საკმაოდ ბევრ ტრავმას იღებს უკვე ასაკში უკვე გოგიტა ამავე დროს რამდენიმე სპორტსმენია ვისაც აქვს უკვე მათ შორის იგივე ლუკას ის პოტენციალი რომ აი ამ პირველობებით რეიტინგში ქულები მიიღონ და მოხდნენ ამ ევროპის თამაშებზე რაც შეეხება უკვე დიდ გეგმას ჩვენ დიდი გეგმა არის რომ ჩვენ სოფლიო ფედერაციასთან უკვე საკმაოდ დიდი კონკურენციის და თქვათ იქაც ესე არ ხდება მოვიპოვეთ ევროპის ჩემპიონატის ჩატარება 2024 წელს ქალაქი ჯერ არ არის ცნობილი, მაგრამ საქართველოში ორი ახალგაზრდებს შორის ეს საკმაოდ დიდი მასშტაბური ასპარეზობა, ამიტომ პრაქტიკულად ყველა ქვეყანა, ანუ თუ კი სენიორებში ან უფროსებში გარკვეული ფიქრია, რომ შეიძლება ვიღაც არ წამოიყვანონ, ახალგაზრდებში სრული კომპლექტაციით მოყავთ, იმიტომ რომ ის მომავალი ასტუალია და ბატონო და ყველა ქვეყანა წარმოვიდგინოთ, ეხლა 54 ქვეყანა ევროპის აბსოლუტურად სრული დასრებით ამაზე საუბარი და აი ეს არის ჩვენი გეგმა, რომ ეს არ ჩავაგდოთ ამ ივენტის ესე ვთქვათ, ეს უნდა ჩატარდეს აუცილებლად ამაში, რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა დაგვიდგეს და ჩვენს რა ვიცი მსათვართ რო ყველანაირად აი ერთობლივი მუშაობით რაღაც აქამდე მივიდეთ რა. ეს არის მთავარი ჩვენი ამოცანა, რომ 2 წლის შემდეგ აი სამხელა ღონისძიება ჩატარდეს საქართველოში. კი, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი საერთაშორისო დიდი შეჯიბრები ჩატარდება საქართველოში, ეს ქვეყნის ნობადობას აზრდის და რა თავარია სპორტსმენების ზრდას უწყობს ხომ? და ამ საქმეში არის უკან დახევა, ყოველად გამურიცხულია, ეს ჩემი სუბიექტური აზრია და რა ვფიქრობ, ბევრი დამეთანხმება ამაში. და რა თავარია ალბათ მწერვალი ხო შემდგომ უკვე ოლიმპიადა, რომელიც არის ყველასთვის ოლიმპიადას რაც შეეხება ჩვენი სახეობა 2021 წელი წარდგენილი ვიყავით გოგიტა არქანია იყო ტოკიოში უნდა ჩაითვალოს რა თქმა უნდა მედლის შანსიც იყო იქ რაღაც პატარა ალბათ ტაქტიკური შეცდომები რო არ ყოფილიყო ნუ სამწუხაროა მაგრამ მე-5 ადგილს დავჯერდით კი წარმატებად ითვლება მაგრამ ისე ვიზახი მედლის აი დიდი შანსი იყო შეიძლება მოეგო კიდევაც ესეთი აი ესეთი ის იყო სიტუაცია საფრანგეთში 2024 წელს ჩვენ და გასაკვირად არადა საფრანგეთის ფედერაცია ძალიან ძლიერია კარატეში, ერთ-ერთი ფავორიტია, ანუ რამდენიმე ქვეყანას დავასახლებთ. პირველი ოქრო სხვათაშორის ტოკიოში უტანა კარატისტმა დაკოსტამ ფრანგებს და გახდა ოქროს მედალოსანი და ჩვენს გაგვიკვირდა, რომ თვითონ ადგილობრივმა საფრანგეთის ოლიმპიურმა კომიტეტმა ვერ წარმართა სათანადოდ ეს და კარატე ანუ დროებით ამოღებული იქნა. ეხა 2028-ში ჩვენ ვართ იმ სიაში, ესე ვთქვათ, ჩამონათვალში და იმეც ვიტოვებთ, რომ უკვე ამერიკაში ლოს-ანჟელესის ოლიმპიადაზე კარატე დარჩება, ასე ვთქვათ, ძირითად სახეობებში და ამის რავი სერიოზული კი ბატონო, კი ბატონო, აუცილებლად ფიქრობ, ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ ერთი სანახაობრივი ძალიან ისეთი სპორტია და ფიქრობ, უნდა იყოს მართლაც ოლიმპიურ სახეობებში და მისი გამოთიშვა არანაირად გაგეხა ისეთი სასაცილო სახეობები დაასახელეს რა ოლიმპიადაში უნდა ჩალიდეს, რომ არ ვიცი ხო ცეკვები და რაღაცა ესეთი ისენი ცოტა გაუგებარია, მაგრამ ნუ ისიც ალბათ ითვალისწინებდნენ იმას, რომ ამაზე ზოგიერთ ქალაქურ სახეობებს რა
რაღაც სპორტში მიდის რაღაც ახალი მოდა და იგივე შეეხო ოლიმპიურ კომიტეტს. ხო, თითქოს რომ თინეიჯერები და ახალგაზრდობა უფრო მოიზიდონ ამითი, მაგრამ ნუ არ ვიცი ხა. ოლიმპიადის თემას ცდება ცოტა ცდება ხებას. ასეულ სახეობებს არ უნდა შეერთო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და პირიქით რაღაცნაირად გაძლიერებას და გვეჭდ გომას უნდა კონდეს ადგილი უკვე საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტისგან და ბოლოს ხა ჩვენი გადაცემის დროც ნელა იწურება მინდა ვიკითხო აი ამ პირობებში როდესაც შექმნილი ასეთი რთული ვითარება მსოფლიო კარატეს ფედერაციასთან ვეკაიფთან რა ურთიერთობებია რაღაც სანქციები ხომ არ იქნება იმის გამო რომ თქვათ რაღაც შეჯიბრების გამოტოვებთ ან ვერ მიიღებთ მონაწილეობას ის გადასახადებზეც არის ხო რაღაც საუბარი და აი ეს საინტერესოა ეს თემაც როგორ იქნება ან როგორ არის ამ წუთას ვითარება ხო რა თქმა უნდა იქ ჩართულობა მსოფლიო ფედერაციასთან აქტიურია ანუ ისინიც საქმის კურსში არიან რომ ესე ვთქვათ ეს საარჩევნო პერიოდი აქ ფედერაციას ბუნებრივია იმათ მათი წუხილიც ის არის რომ აი ეს მე ვახსენეთ წეღან ამ ევროპის ჩემპიონატთან დაკავშირებით ჩვენი ანუ ჩვენ რო უნდა ვიყოთ ესე ვთქვათ მიმღები ქვეყანა და ხო აი ბუნებრივია მათი ჩამოართვან ხო ბუნებრივია მათი წუხილი რომ ესე ვთქვათ თუკი რაღაცა ფედერაცია ვერ დაალაგდა ესე იგი რა თქმა უნდა მათთვისაც არა მისაღებია რომ სადაც ხელა ფორუმს ვთქვათ ჩავარდეს დიახ მაგრამ იქაც ნორმალურად მიდის ურთიერთობა ანუ იმ აღმასრულებელ კომიტეტის წევრებთან და ისინი ჩამოსულები იყვნენ სხვა შორის იმ ჩვენ შეჯიბზე ჩვენ აუხსენით გავაცანეთ ყველა ეს ნიუანსი და რა ქვია პროცესი მიდის დადებითისკენ რომ ასე ვთქვათ ისინი ფლობენ სიტუაციას რომ ასე ვთქვათ ფედერაციას ან ჯერჯერობით რაიმე სანქციები არა არანაირი სანქციები არ არის საუბარი პირიქით ლაპარაკია იმაზე რომ ჩვენ დროულად ვაწვით ამ ინფორმაციებს და ისე ვიძახი ეს არის ჩვენი შიდა პრობლემა რომ ეს დროულად უნდა გადავძლიოთ კეთილი მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ გადაცემაში თუნობისთვის ლუკა წარმატებები გისურვო შენ სპორტულ არენებზე და გისურვოთ ასევე ის რომ ეს პრობლემა რის წინაშეც ახლა დგას კარატის ოჯახი და ასევე არაერთი როგორც აუნიშნეს სპორტული ფედერაცია მალე გადაწყვეტილი იყოს გადაწყვეტილოს ისევე ქართული სპორტის საკეთილდღეოდ და წარმატებები და გამარჯვებები მინდა კიდევ ერთხელ გისურვოთ და მადლობა გადაგიხადოთ. მე კი ძვირფასო რადიო მსმენელებო დაგიმშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, კეთილი სურვილებით და მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიური ცნობებით მინდა დაგიბრუნდეთ ყველა გადაცემაში და გახაროთ ქართველი სპორტსმენების წარმატებები. გაგეძლიერებით. ახლობდეს დიდი მადლობა. ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. Radio Georgian Times FM 92.3 ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით.